დღეს ვითამაშებთ Murder Mystery 2-ს. გამოიწერეთ, ვაიმე. გამოიწერეთ არხი და ლაიქით ვიდეო. 5 მარტს, ანუ ერთ თვეში, 25 დღეში არის ჩემი დაბადების დღე, ამიტომ მინდა რომ 1000 გამოწერზე ავიდეთ და ხო, დღეს ვითამაშებთ Murder Mystery 2-ს. იმედია დალაიქეთ ვიდეო, გავაიწერეთ არხი, მინდა 5 მარტამდე ავიდე 1000 გამოწერზე, ეს იქნება თქვენი საჩუქარი. უჰუ. და მოკლედ ეხლა ჩვენ ვიფრთხილოთ და ხო, ანუ ჯერ ეხა დავუწყე ვიდეო, დამაცადე ცოტა და ეგრევე მომკლამარდე, რომ ნუ ჯერჯერობით ამ აკაუნტზე საერთოდ არ მითამაშია Murder Mystery 2. ეგრევე მოკლა მარდერმა, ამიტომ დაველოდოთ. შემდეგ რაუნდს 1, 2, 3. ნახე, ტიპმა ყველა მოკლა. სამი, ეგა დაიწყო და ისევ და ისევ ვართ ინოსენტი, რა თქმა უნდა, აბა. ისე როგორ? კაი, წავიდეთ, მოდი ვიაროთ, უჰუ, იმედია ეგრევე, კიდევ ეგრევე არ მოგვკლავს მარდერი. ეს დამსდევს, ეს იქნება, გადი, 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 ში, აუ, აქეთ ვერ გავწვი. ფი, ჩემ პროფესიონალობას რა უთხარი? ნანა. აა, ეს უბედური მარდერია, მარდერია. დამსდევს და აა. გავეკეცი. შეაძეს. დაგვერხა. შერიფის თოფი. შერიფის თოფი მანდა. შენი აი ჩემი რა შარიგანი ვარ. აი გადავიდეთ რა, მოდი მოკლედ გადავიდეთ რა შემდეგ რაუნდზე 1 2 3 უჰუ. ეგ არის დაიწყო ჩვენი მესამე რაუნდი და ჩვენ ვართ შერიფი. ახლა ძალიან ჭკვიანურად უნდა ვითამაშოთ. მოდი ეს იყოს ბოლო რაუნდი, მესამე და ბოლო. მარდერი სამწუხაროდ ვერ ვართ, მაგრამ არა უშავს. აუქვთ ხო? შერიფი ვარ, იცოდე. ეს ვინაა? ეს რა ვერ ვიპოვეთ ეს მარდერი რა. ისე მე ვაედიტებ ტელეფონით ვიღებ, ტელეფონით ვაედიტებ, ტელეფონით ვადებ ხმას. და ძალიან რთულია. ძალიან რთულია, ამიტომ გეხოწებით. ხო, ვიცი რომ ვერ ვაედიტებ კარგად, მაგრამ რა შემილია ვაედიტებ მაინც. და ამიტომ გეხოწებით გამოწერთ არხი. ოპა! წავედი! ვაჟკაცურად! ვიპოვეთ მარდერი ძლივს. სადაა? აპა! უჰუ! მოვიგეთ! ბუმ დუმ დუმ დუმ! და მეგობრებო, ამით დაგიშვინებებით. მადლობა ვინც უყურა, კი პატარა ვიდეო იყო, მაგრამ მაინც ვინც უყურა, მადლობა ყველას. გამოიწერთ არხი და ლაიქით ვიდეო. 1000 გამოწერზე უნდა ავიდეთ მალე. აბა ჰე, აბა ჰო.